That's, yeah. Yeah, that's me. She tell me to go. No. Performansi, აქცია ვატრა მე. წარმოდგენა. თეატრალური. აჰა. რამე ორგანიზაცია, რამე. არა, არა, ჯგუფი ვართ, არტ ჯგუფი ვართ, არტისტები. არტ ჯგუფი თავისუფალი არტისტები. არტ ჯგუფი. მანდრა არის მოტანილი. ხო, ხო. შეგიძლიათ დალიოთ ჩაი. ალაჩო რატა ეცი საწვავია თქო და მოვიდი შესაძლოა სამსახურში შემო თავის ნახენა მასკარომს გასერდია იცით რა ჩვენ არაფერს არ ვარღვევ ჩვენ კარგად იცით ეხლა ნუ გვემუხრები